მოგესალმებით, მე ვარ პარუნაშვილი ხატია, 21 წლის საქართველოდან ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი. მინდა მოკლედ მოგიყვეთ ჩემი ამხელა თავგადასავალი. თუ როგორ დამამარცხა ლეიკემია. საქართველოში, როდესაც დამიდგინეს დიაგნოზი ლეიკემია, მაშინ რა თქმა უნდა, ჩემ თავზე რა ხდებოდა არ დამიჯერებია. ამიტომ წამოვედით დასადასტურებლად თურქეთში. როდესაც წამოვედი, დამეწყო გაუსაძლისი ტკივილები, მისი ატანა უკვე აღარ შემეძლო. მოვედი ექიმთან, ამიღეს ანალიზები და როდესაც ექიმთან შევედი, დამიდასტურდა იგივე დაავადება. მაშინ გავიაზრდა, გავაცნობიერე თუ რასთან მქონდა საქმე. მაგრამ მახსოვს ექიმის პირველი სიტყვა, რომ განკურნებადია და ხატია არ იტირო. და დღემდე მისი რწმენით მოვედი აქამდე, რომ არაფერი არ იყო საშიში და მე ისევ ჯანმრთელი და ბედნიერი ვიქნებოდი. მაგ დღიდან დაიწყო ჩემი კურნალობის, ესე ვთქვათ, კურსი, რომელიც მოიცავდა 4 ქიმიოთერაპიას და 1 გადანერგვას. და რა თქმა უნდა, დიდ დროსთან იყო ეს დაკავშირებული და საკმაოდ დიდ თანხებთან, რომელიც ჩვენთვის გაუსაძლისი იყო. დავიწყო კურნალობა, მქონდა ძალიან რთული პერიოდიც. ჩემ ტკივილს უკვე აღარ დავეძებდი, მთავარია თანხა გქონდა და მკურნალობა გამეგრძელები. მაგრამ ყოველთვის მქონდა ექიმის იმედი, როცა შემოდიოდა სიხარულით და ბედნიერებით ვივსებოდი. არა მარტო ექიმის, არამედ აქ მომსახურე ექთნების და ყველას ძალიან თბილად მეკცევდა და თბილად მიმიღეს. ძალიან რთულ პერიოდში ყველა ერთად ჩემთვის გაერთიანდა და ერთგუნდად შეიკრა, რამაც ძალიან გამამხნევა, დამამშვიდა და ცხოვრების ხალისი ისევ დამიბრუნა. მთელი საქართველო გვერდით დამიდგა. ყველა ერთად ჩემთვის გაერთიანდა და არ არსებობს, მინდა გამოვყო სამცხე ჯავახეთი კუთხე, რომელმაც მართლაც რომ ჩემთვის ყველაზე მაქსიმუმი გააკეთეს. ისინი მაიმედებდნენ და მათი ესეთი გამხნევებით ვცოცხლობდი მე დღემდე და ესე მოვედი. ასევე ძალიან გვერდში დამიდგნენ ემიგრანტები, არა მარტო თურქეთის, სხვადასხვა ქვეყნების. ვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. და კიდევ ყურადღება მინდა გავამახვილო ბანერების აქციაზე, რითიც მე ესე გადანერგვის ფული შემიგროვეს ბავშვებმა, რომლებიც ყინვაში, თოვლში თუ სიცხეში ჩემთვის გარეთ იდგნენ და ფულს აგროვებდნენ. გვირჩიეს, რომ იყოს საუკეთესო ექიმი, საუკეთესო კლინიკა და ამიტომ გადავწყვიტეთ აქ წამოვსულიყავდით და რა თქმა უნდა იყო ძალიან მტკივნეული, უიმედობა, უხალისობა, მაგრამ რაღაც პერიოდში ჩნდებოდა ისეთი რაღაცები, რომ ყველა მეგობარი გვერდით მედგა და მოწყენის საშუალებას არ მაძლევდნენ, მაგრამ კლინიკაში თავს ვერ გრძნობდი ავადმყოფად, იმიტომ რომ ექთნები იქნებიან თუ ეს ექიმები ყველა ისე მომხნეობდა და ძალიან თბილად შემოხვდა. Xatia presented to the hematology department of Altunizade Acibadem Hospital in September 2019. On blood tests, we found that she had a low red blood cell count and low platelets, which are cells involved with stopping bleeding. So the next stage, we did a bone marrow examination, and that showed acute lymphoblastic leukemia, which is a malignant disorder of the stem cells of the bone marrow. Hence, we started treatment with high-dose chemotherapy. Is called hyper-CVAD chemotherapy. And after one course, we did another bone marrow examination, which showed that the disease was in complete remission. So everything was going all right for the time being, but there was one snag, a complication, and that was at presentation, when we did Xatia's genetics, we found a complex karyotype, which means that one has 23 pairs of chromosomes and several of these chromosomes in Xatia were broken. In real terms, the meaning of this is that Xatia's acute lymphoblastic leukemia would return in future unless she had bone marrow transplantation from somebody else, an allogeneic transplantation. But she did have Mariam, who is her sister and 50% matched. Half-matched. In medical terms, haploidentical. So we decided to do haploidentical transplantation for Xatia as she had a very high risk of disease relapse, the risk of her disease coming back. And in January 2020, we started the transplantation procedure.
We gave her a very high dose chemotherapy which ablated her bone marrow, which got rid of her bone marrow. And then we infused the cells of her sister, the 50% matched sister, through a catheter as bone marrow transplantation. After this period, we had a relatively eventless follow-up of Xhatija, and when we did her bone marrow, we found out that she was still in complete remission. In other words, there was no disease, and the genetics of the bone marrow was completely her sister Mariam's bone marrow. So it was a very successful transplantation, and she has been healthy and well ever since. We will be following Xhatija up both through visits to Altunizade Acibadem at regular intervals and also via our hematology friends in Georgia. And we hope that all is going to be well for her future. მინდა ექიმზე გამომახვილო ყურადღება, რომ საოცარი ადამიანია და მისი წყალობით დღეს მე კარგად ვარ და ფეხზე დავდექი ისევ და ცხოვრების ხალისი დამებრუნდა. გამიმართლა ალბათ რომ ამ კლინიკაში მივხვდი, იმიტომ რომ საუკეთესო კლინიკაა, საუკეთესო მომსახურებით. უბრალოდ მოვუწოდებ ონკოპაციენტებს, რომ რწმენა ყველაფერს ნიშნავს და ზოგჯერ ხასიათი წამალზეც კი მნიშვნელოვანია, ასე რომ არ დანებდნენ არასდროს, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად იქნება. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი.